სის თანამშრომლებმა სამეთაურო საშტაბო სწავლება ინფო 2017-ში მიიღეს მონაწილეობა. სწავლება საქართველოს თავდაცვის სამინისტროს გენერალური შტაბის J3 ოპერატიული დაგეგმვის დეპარტამენტის მიერ იყო ორგანიზებული. კურსი საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ დახურა და მონაწილეებს სერტიფიკატები გადასცა. ინფო 2017 სამეთაურო საშტაბო სწავლების დიდგორი 2017-ის მოსამზადებელ ეტაპს წარმოადგენს. თანამედროვე მსოფლიოში იცით, რომ საფრთხეები იღებს ჰიბრიდული ომის ხასიათს, აქედან გამომდინარე ადეკვატური პასუხი დეზინფორმაციაზე, არასწორ ინფორმაციაზე, რომელიც მოწყვა ჯგუფებზეა გათვლილი, აუცილებელია უწყებაჩორისი თანამშრომლობის გაძლიერება, რათა ყველამ ერთად შევძლოთ ამ დეზინფორმაციასთან ადეკვატური გამკლავება, კიდევ და ისევ ჩვენი მდგრადობის უზრუნველყოფის ინტერესებიდან გამომდინარე. ამ სწავლების მნიშვნელობა განსაკუთრებით გამოიხატება იმაში, რომ ეს არის უცხებათა შორისი და ის ორიენტირებული არის სტრატეგიული კომუნიკაციების ცოდნის ამაღლებაზე, ასევე ორიენტირებული არის შესაბამისი ინფორმირებულობაზე ჩვენი უცხებების და მზაობაზე გამომგვალდენ დღევანდელ ძალიან მნიშვნელოვან საფრთხეს, რაც უკავშირდება პროპაგანდას და დეზინფორმაციას.